მოგესალმებით შემომაყურებლებო. დღესდღეობით არსებობს ძალიან ბევრი ბიზნეს იდეა, მაგრამ კონკურენციის ან თუნდაც ფინანსების გამო ვერ ხერხდება ამა თუ იმ ბიზნესის წარმოწება. წარმატების მისაღწევა ძალიან ბევრი შრომაა საჭირო, მოთმინება და დრო. ახლა კი ვისაუბრებთ 10 წარმატებულ ბიზნესზე, რომელიც დაიწყო პატარა ავტოფარეხში. ნომერი 10. Hewlett Packard. Hewlett Packard ან უბრალოდ HP, ყველასათვის ცნობილი საოფისი აპარატურის მწარმოებელი და ლიდერი მსოფლიო ბაზარზე. პარტნიორობა ოფიციალურად გაფორმდა Bill Hewlett-ის და David Packard-ის მიერ. კომპანია დაარსდა 1939 წლის 1 იანვარს $538 დაბანდებით პატარა ავტოფარეხში. 2015 წლის 1 ნოემბერს კომპანია გაიყო ორ ნაწილად. ერთს დაერქვა HP Inc., ხოლო მეორეს Hewlett Packard Enterprise. ნომერი 9. Google. დღეს Google არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კომპიუტერული ძებნის სისტემა მთელ მსოფლიოში. Google-ის თავდაპირველი ვერსია ინგლისურენოვანი იყო. დღესდღეობით სისტემა ნათარგმნია მრავალ ენაზე, მათ შორისაა ქართული ენაც. მისი შექმნა Andy Bechtel-შეიმს $100,000 დაუჭდა. იგი შეიქმნა Sun Microsystems-ის მიერ. იდეა პირველად სამეცნიერო კვლევით პროექტში დაიბადა სტენფორდის უნივერსიტეტში. Larry Page-მა და Sergey Brin-მა იდეის განხორციელება პატარა ავტოფარეხით დაიწყეს და თანამშრომლები შედგებოდა 4 ადამიანისგან. ნომერი 8. Disney. Disney არის ერთ-ერთი მსხვილი კომპანია ამერიკის შეერთებული შტატების გასართობ ინდუსტრიაში. ამჟამად იგი წარმოადგენს ერთ-ერთ მსხვილ ჰოლივუდურ სტუდიას. ასევე ტელერადიო მაუწყებლობის რამოდენიმე ქსელის მფლობელს, რომელთა შორის ასევე არის კომპანია ABC. Disney დაარსდა 1923 წელს უოლტ და როი დისნეის მიერ. იდეის განხორციელება დაიწყეს პატარა ავტოფარეხში, რომელიც ეკუთვნოდა თავიანთ ბიძას. ნომერი 7. Weezer. ამერიკული ალტერნატიული როკ ჯგუფი ლოს-ანჯელესიდან. იგი 1992 წელს ჩამოყალიბდა და პატარა ავტოფარეხში უკრავდნენ თავიანთ ინსტრუმენტებზე. ჯგუფის შემადგენლობა 1992 წლიდან მოყოლებული 4-ჯერ შეიცვალა. ნომერი 6. Metal. 1945 წელს რუთმა და ელიოტ ჰანდლერმა წამოიწყეს პატარა ბარბის სათამაშოების ხელოვნება. ისინი სურათებს ქმნიდნენ და ჩარჩოებით ალამაზებდნენ. რუთმა და ელიოტმა თავისი იდეის განხორციელება ამ პატარა ავტოფარეხით დაიწყეს. ნომერი 5. Ramones. Ramones-ის ჯგუფი პირველად 1974 წელს გამოჩნდა საჯაროდ. გამოჩენამდე ორი წევრი, ჯონ კამინგსი და ტომ რამონი, რეპეტიციას გადიოდნენ სკოლის ჯგუფის ავტოფარეხში. ნომერი 4. Harley Davidson. Harley Davidson ალბათ ყველა მიცით, ერთ-ერთი უძველესი ამერიკის მოტოციკლების მწარმოებელია. Harley Davidson დღემდე საუკეთესო მოტოციკლებს აწარმოებს. იგი გამოირჩევა თავისი არაორდინალური დიზაინით. თითქმის ყველა მისი მოდელი ექსკლუზიურია და მუზეუმის ექსპონატი. Harley Davidson-ის იდეა 1901 წელს დაიბადა. უილიამ ჰარლმა შექმნა პატარა ძრავის პროექტი, რომელიც დააყენა პატარა ველოსიპედზე თავის მეგობრის ავტოფარეხში. ნომერი 3. Amazon. Amazon არის ამერიკული კომპანია, ერთ-ერთი უმსხვილესი ინტერნეტ მაღაზია. კომპანიის სათავო ოფისი მდებარეობს სიეტლში. Amazon-ს აქვს საიტები სხვა ენებზეც, რომლებშიც არა მარტო ენაა შეცვლილი, არამედ მომსახურეობა, გასაყიდი საქონელი, ქვეყნის გადაზიდვის მხარდაჭერა და ბევრი სხვა. 1994 წელს ჯეფ ბეზოსმა დაიწყო თავის მილიარდიანი ბიზნესი პატარა ავტოფარეხით, სადაც ჰქონდა პატარა ონლაინ მაღაზია. ნომერი 2. Microsoft-ი. მულტინაციონალური კომპიუტერული ტექნოლოგიების კორპორაცია, რომლის სათავო ოფისი ვაშინგტონში, რედმონდში მდებარეობს. კომპანია ამზადებს, აპატენტებს და ლობირებს კომპიუტერული მოწყობილობებისათვის განკუთვნილი პროგრამული უზრუნველყოფის ფართო სპექტრს. კომპანია პატარა ავტოფარეხში 1975 წლის 4 აპრილს ბილ გეიტსისა და პოლ ალენის მიერ იქნა დაარსებული. ნომერი 1. Apple. ამერიკული მულტინაციონალური კორპორაცია აწარმოებს სამომხმარებლო ელექტროტექნიკას და მასთან დაკავშირებულ პროგრამულ უზრუნველყოფას. შტაბინა მდებარეობს ამერიკის შეერთებული შტატების კალიფორნიის შტატში, ქალაქ კუპერტინოში. Apple ამზადებს ყიდის და მხარდაჭერას უზრუნველყოფს პერსონალური კომპიუტერის სერიისთვის, პორტატული მედია პლეიერებისთვის და სხვა აქსესორებისთვის. Apple ამჟამად დაკავებულია ახალი ტექნოლოგიური კონცეფციების შექმნით. მათ შორის iPhone-ის, Apple TV-ის, Apple Watch-ის და ახალი ოპერაციული სისტემის macOS XL კაპიტანის დამუშავებით. დღესდღეობით Apple არის ყველაზე ძვირადღირებული ტექნოლოგიური კომპანია მსოფლიოში. სტივ ჯობსმა პირველად კომპიუტერების შეგროვება დაიწყო თავისი მშობლების ავტოფარეხში. ამით კი ჩვენი ვიდეო დასასრულს მივუახლოვთ და გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ საინტერესო ვიდეოებს.